ხელების დაბანა დამუშავების წესები თუ თქვენ გადაწყვეტთ მწოლიარე ავადმყოფის მოვლა ოჯახის წევრის ოპერაციის შემდგომი მეთვალყურეობა თქვენი ან თქვენი ახლობლის მცირე თუ დიდი ჭრილობის დამუშავება ნებისმიერი მანიპულაციის წინ დაიცავით ჰიგიენური პროცედურების თანმიმდევრობა სწორად შეარჩიეთ ხელების პოზიცია ონკანთან ისე რომ ორივე ხელის მტევანი იდაყვის დონის ქვემოთ აღმოჩნდეს. წყლის ნაკადი ხელებზე ზემოდან ქვემოთ უნდა ჩაედინებოდეს. ანუ ნაკლებად დაბინძურებული წინამხრებიდან მეტად დაბინძურებული მტევნებისაკენ. დასველებულ ხელებზე წაისვით საპონი. განსაკუთრებული მითითება. ყოველდღიური მოხმარებისთვის არ გამოიყენოთ ანტიბაქტერიული საშუალებები. მათი გამოყენება მიზანშეწონილია მხოლოდ სტერილური მანიპულაციის დროს. ყველა სხვა შემთხვევაში უმჯობესია ნეიტრალური საპნების მოხმარება. თავდაპირველად გაისაპნეთ მტევნის შიგნითა ზედაპირი. ასევე დაიმუშავეთ ჯერ ერთი მტევნის ზურგი, შემდეგ მეორე. ერთმანეთის დახმარებით გაისაპნეთ საჩვენებელი შუა, არა და ნეკი თითები. გულმოდგინედ დაიმუშავეთ ცერები. წრიული მოძრაობით საპონი გადაანაწილეთ ხელის გულებზე. ამის შემდეგ საპონი ჩამოირეცხეთ გამდინარე წყლის ჭაუქვეშ. გაიმშრალეთ ქაღალდის ხელსახოცით. ონკანი არ დაკეტოთ დაბანილი ხელებით. ამისათვის გამოიყენეთ კიდევ ერთი ხელსახოცი. კარგად გამშრალ მტევნებზე წაისვით ალკოჰოლ შემცველი გელი ან 70%-იანი სპირტხსნარი. ხელებს ნუ შეიმშრალეთ. დაელოდეთ თავისთავად გაშრობას. გახსოვდეთ, ჭუჭყიანი ხელები ინფექციური ანუ გადამდები დაავადებების გავრცელების უმოკლესი გზაა. ხელების ჰიგიენა ზოგიერთი ინფექციის ანუ ჭუჭყიანი ხელების დაავადებების თავიდან აცილების საუკეთესო საშუალებაა. ხელების დაბანის ზემოთ ჩამოთვლილი წესები უნივერსალურია. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადემდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი, პირადი ექიმის რჩევით.